მოგესალმებით, bit მეგობრებო, მოკლედ რა ხდება ახლა რა. FIFA 23-ის მოლოდინში, მოკლედ ნუ FIFA 22 წავშალე. ნერვი მომეშალა რა. ხო ხდები. თან უკვე FIFA რა დროს FIFA 22-ია. ხო ხდები და ნუ მოკლედ სანამ FIFA 23 გამოვა, ვთამაშობ და დავიწყე e-ფუტბოლის თამაში მეორე სეზონის, ასე და ასე შემდეგ. Ну чем азарсац ვიტყვი რა თქმა უნდა геймплейის მსვლელობის დროს რა თქმა უნდა კარგი სკენ შეიცვალა ეს თამაში ანუ გავხსოთ ალბათ რომ გავაკეთეთ მიმოხილვა ძალიან საშინელება იყო ეხლა კი საბედნიეროდ გამოასწორეს ნელ-ნელა მოხოდე გუნდი მეგობრებო მართალია ცოტა აზრზე არ ვარ ეხლა იმიტომ რომ თავისებური სპეციფიური ასე რომ ვთქვათ მომენტებია გუნდის მოხოდვაში ანუ იქ მწვრთნელი სწორად უნდა დააყენო იქ ფეხბურთელი შეიძლება ხასიათზე ვერ იყოს და შესაბამისად ფორმაშიც ვერ იყოს და ასე და ასე შემდეგ. ბევრი რაღაცაა, ნელ-ნელა ვამოღამებ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თქვენგან რჩევებსაც მოვისმენ და გავითვალისწინებ, აუცილებლად გამოუშვით კომენტარებში და დღეს რა ხდება ახლა რა? ესე იგი, დღეს ჩვენ გავხსნით პაკებს. ხო აზერხართ. და რა თქმა უნდა, ვითამაშებთ ერთ ან ორ მატჩს. ესე იგი, მოდით ვნახოთ ახლა ახალი რამე პაკი ხომ არ გვაქვს. Ну, ეს special player-ი იმ დღეს გავხსენი ჩაწერის გარეშე და დავაგდე 90 რეიტინგიანი ფეხბურთელი. არ მახსოვს უბრალოდ რა ქვია, ლეგენდა. აი ეს. რუმინიგე. ხო, რუმინიგე დავაგდეთ. აჰა. აქ გამოსულა ლიგა 1-ის პაკი. მალაპა თემები. არა, ამ სამიდან მოდი ლიგა 1-ს გავხსნი რა. და 1-2 შეიძლება მოდი ეს ბაიერნის ფეხბურთელების გავხსნათ. კარგით, მოკლედ მეგობრებო, ჩვენი პირველი პაკი. 1000 კოინი გვაქვს. ხო, 1000 კოინი გვაქვს. და დავუშვათ. Ну, ეს პაკების გახსნის ანიმაცია. რამდენი ვარსკვლავი? ვარსკვლავი. კონ. სალიბა. ნუ არ არის ცუდი. წაადგება ჩვენს შემადგენლობას. კიდე ის ვერ დავამოღავე მეგობრებო, აი ეს რეიტინგს რო ხოდავ რა. რო აუმჯობესე ფეხბურთელის მონაცემებს და შესაბამისად რეიტინგიც რო იზრდება. აი ცოტა ვერ გავერკვიე მაგაში რა. აბა. ოხ მესი როგორ გამისწორდებოდა მეგობრებო, თქვენ არის ის ვინ შეფეხებია. ფინო ბიჭო. ტერი აჰა. ზარიც არა. მაგრად მიმართლებს მე ზოგადად პაკებში რა. FIFA ხო ვაფშე დავხურე. ეხა პესზე გადავედი. დავაი, ვაგრძელეთ მეგობრებო. აბა ვინ ჩემი ფეხები? ხუთი ვარსკვლავი. მოკეს, ოკორკიო ბიჭო. ხოიციში. ცუდი არ არის? ჰე? ой, ეს შესანიშნავია, მეგობრებო. ძალიან, მაგრად გავაძლიერებთ ჩვენს დაცვის ხაზს. ა, მორჩა! მე გადავები, სამი პაკი გქონდა ხელმისაწვდომი ბიჭო იმაში? და მესამე პაკში არ გაგვიტეხეს და კაი, ჰა, ამარო, აიღეო რა. აზარიც არა. კაი, მოდი, ჰა. აჰა. მოდი ეს გავხსნათ. იქნებ მათეუსი და ვარ. ლიგა 1 იოქოს. თუ აქ შეიძლება ნებისმიერი ფეხბურთელი დავარდეს, მარტო აუცილებელი კი არ არის მიუნხენის ფეხბურთელები ასე შემდეგ. ზარია პატენტი დენდელე. რამდენი დემბელია ბიჭო?
Hata, ești mai gamra, o tu magazin chiar ali vara. Am deni hart, picio. Impact s-a zgau snirti, da? Alla bada temi. Arat, ma. Ezra. Si pacea che ea. Bacambu. Argi, ara, bacambu. Mi hata, bebi. FIFA și ți-mi opa bacambu. Ola pac și bacambu am un diod. Nu gai. A, amas verga, oxni, bicho. Amas cirdeva warsclaw, bebi, ho? Tu ga oxni. A, ce mi pe hebs ga oxni, ce mi odzmau. Amas lasclaw, e holandici, o, tu holandi, e urzinati. Se da, uite. E cu sasi. Modi, ertiți ga oxnat, mai gobrevo. Da, iscuța si șevina, ho, tra, mere, rame, magari paki, rogamova. E greve da ușe, tra. Ce mi pe hebs, mă, ar ardi martlips, s-a stigat. Nu Marquinhos-i cargi hoc, ai amara. Aba, e hvețeli. Sami Liga Ertis pe burtele, da Sami ue Samu Asclaviani, do. Au, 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 catastrofați. Ara, ara, gavedit. Gavedit, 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 e ha gada videt. Čems, ce mat gen lobaze, ca ce ne, ce mat gen lobaz? Da, uke, ce videt, da, ar tkma unda online și dau tot, opa, obiectivi și vasulet. Oți transferi gaua că te toți pe urtele, dacă ți-a văzut era, mi-ați văzut că te sievet. Aba, a ce mi-e pe hebi? Hutii o tosi, GP! Hai. Carchi. Da, rutis gama o erti FIFA, ați mers în națoale, da, e greu, stream apps ușuept, septembrie, dar sastic stream apps. U sastic e stream apps ușuept, da, oițodet. Ai mai gobre, voi ce mi-e și mat gen loba? Ai sti și mat gen loba, paus. Ar tu se tsudi. Albat. Handanovici, carși. Boatengi. Coatesi. Ezi vince pe hebi aluci. Arce saluci. Veina dumi. Davi, dau agde, seț, nu gna briz, dau agde. Nu insinie, sa cum cargi cardi, dar nu rogorzi githarit, ai legenda. Cargi, bocleț modite la rezervă și mecoleba mea is. Și mă uit cu anot. Rad că unda. Aici să ghide un dau de biciu acțiuen. Saliba. Nu, biciu poate în ghiard ga sudat maraga. Și mă uit cu anot. Saliba. Ha, mă ghizdetați. Ghide un. Hai, am eti iară. Ai centri, au șase atsloli. Tu centri și eu dau acenu, ai zanțudat. Icneva, ho sacme. Aba. Oi, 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 era slab arac. Ai samus da sami, raponti, anu, șetama șeba, ho. Poziția zrover dau acenet. Da, vin ce e pe hebi megena, man, bici, e halarț maxim stolo. O de ego se s-a mistitat. Ața regal. Ca e megobreba. Rogor zgit harit, gama ușuit, rcevebi, razge knebat, viciro e hadzalia na real dare ulina ca cola ferira. Aserom. Tam am ugame binetra. Oaze hart. Cargi. Moclet online și șeoarte te haim te rog. Na, aici. Da, sașin la tarmonțos, bicio, aici meniul, aici e uketesia, beura trații omara. Ai mai în țara, da, FIFA mai am hrut da hoțili, ai țara, da. S-a interesat, eu am de nihan de aici, de ba, muzeb nas, macis, te rog, da, zarlian de nihan e zepshome. Ce ca obdit de? Hopa! E da? He! Hau, hopa! Temați, mau, focusi. Hutit rizie bișem de megobrebo, rogor cicna vipovet moținam de ghe. Hada obizgareșe, hon obizgareșe, martla zalian de dihanul de lodet, alba terti atitudi. Rato unde bandeni hani zie ba sarvici. Pentru o fi pe scop, pe uri tamașop, stoi, ha verda vigere, bă, tuta tamașop pe scop. Anu arana clefi faze pe uri maculis hausra, mom hmare belia se vede, ca da pani. Mi tu ne te sehra, goța FIFA uke, da sulda, FIFA uzdaori,
და ნუ ყველა როგორც მე ნუ ყველა არა, მაგრამ ბევრი გადავიდა პესზე. Ну и футболზე უკაც რა, პესი აღარ არის. მაგრამ ჩემთვის მაინც პესი იქნება ყოველთვის. კარგით. მოკლედ დავაი, დავცხეთ. მიდი, ბიჭო. აუ, კომენტატორი ეხა ტვინს გაბურღავს. მე ღადავები კომენტატორს შემოვევლე. ნო, აბსოლუტლი კი. დავაი. დავიწყეთ, დავიწყეთ მაგის დედავატირე. აბა? უხ გნაბრინიო. უხ რა კარგი ხო? მოიც. ოი. მოგეთ მეგობრებო, როგორც გითხარით, გამოასწორე ეს ifootball-ი ძალიან მაგრად, რაც იყო იმასთან შედარებით. აი, პასები მომწონს ძალიან. აი, მართლა ძალიან კარგად არის გაკეთებული პასები, ნელა. და სისტრაფი არის რეალობასთან მიახლოებული, ანუ როგორც პესში არის, მბაპე აიღე, გაიგდე და ვერავინ ვერ გეწევა, აქ ეგრე არ არის რა. ხო, ინსინიე. შენგენაც აი ნახე. აჰა. კუთხური, ჩვენი, ბაზარი არა. ის რა არის? აა, დააპაუზა მოწინააღმდეგე მღადაო. ბიჭო, აი ეს მენიუ გამოასწორონ. აი რა არის ეხლა ეს რა? რა ცოტა ლამაზად ხო შეიძლება ეს გაკეთდეს არა? აი რა არის ეს? დააპაუზე, რა ჩვენ რატო დააპაუზა? აი სტილისტიკა უნდა შეცვალონ რა. ის როგორ დასეინოს? არა, ну საერთო ჯამში ცუდი არ არის მეგობრებო რა. მოდი ესე ვთქვათ, ნუ გვაუიწყდება რომ უფასოა ბოლო-ბოლო ეს თამაში, ანუ სრულიად უფასოა. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ფულს იხდით მხოლოდ, როცა ჩაადონატეთ და იყიდით მაგალითად კოინებს პაკებისთვის. დანარჩენი უფასო. როგორც PlayStation-ზე, Xbox-ზე და PC-ზეც, რა თქმა უნდა. არ ვიცი, ხა Nintendo Switch-ზე არის თუ არა. აი, ნახეთ, ეხა რამდენი ხანი უნდა ველოდო კიდეთო. ო, მადლობა, მადლობა. აი რა, აა, ცვლილებები გა. ვაიცა. ინსინიეს შემოვევლე. აბა. ნუ ნიჩივო, ზაქარია შემოვიდა, ბაზარი არა. ოი. გენაცვალე. არა, დაცვაში, ბიჭო. კარგად გგოვა. მიდი. მიდი შეგენ ვინ არის ეს ხოველი, ბიჭო? კონტატოვე? და კიდე აუ ბენზემაო, გადაო, იმედია სტანდარტული ბენზემა ყავს, ნახე რა მაგარი გადაშლებია, ბიჭო. პესში სუ მომწონდა ეს გადაშლები და აი ეხლა დამიბაბანებენ როგორც ვატყობ. უხ, შეგენაცვალე, აი ახალწეული. ბიჭო, ფინტები არ ვიცი, გაიგე? ნელა, გენაცვალე, კარგი ხარ? ოპა, ერთი შეხებით გააყოლა. არა, ვერ გააყოლა. ვერ გააყოლა, ფარჩაკმა ამან. რო იყო, ბიჭო? დედას გიტირებ, ბიჭო, მოდი აქ. უნდა მოვიგო ეს ძმა. არ არის ძლიერ მოწინააღმდეგე. აჰა, მბაპე წყავს. არა, დაცვა გიჟი ვარ, ბიჭო. შენი ცანცარა. წადი. გნაბრინიო, არა, ბიჭო, აი ეს ცოტა ისეთი პონტი, აი ძალიან რო გაიგდებს, უკვე ვეღარ ჩერდება მე. რა მბაპე, ბიჭო? ეს მბაპეა? რანაირი მოდელი აქვს? გენაცვალე, ჰანდანა ხოძია. მანდვე, შენი რამ ხელაზე გა... არა, პრინციპში კაია რა გინდა, მიუვიდა. ოი. რას მელაპარაკებით? გნაბრი! კარგი შეტევა იყო, მეგობრებო. პირველი რეალური შანსი დღევანდელ მატჩში. მატჩში. გენაცვალე, ვეინ?
Ronaldo minio, khodze. Opa, opa, ai zdebiloba keni, magra mainz ga. Ho, chuenia, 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 chuenia. Ho chuenia, ki baton. Mandve ukan, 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 shemogevle. Gadashale. Bicho, ai sogor movatsilo, ai zdebiloba, bicho, pegmurteltan, ai zgvali ragatsro. A, ari esa. Arbitrat ekha artsildeba, gavgijde. Dacă? Gargoyeva, Gargoyeva! Ui, teta, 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 teta! Uho, ta, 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 ta! Pe ce le dau gurta aici, Rukan? Hai să-l mufte, să-l gai, e? Gnabrini, Orana, Iripa, Sidzma. Oh! Când n-ați soale. Opa, cemi, cemi, cemi! Jasnat. Midi zma. Midi zma! Ara, o, arat, o, arat, arat, o, mațar, ara. E suinari. Vin ce e pe hebia, es? Kargat, kargat ce vida? Lucan datova. That's nice. Yes. Cuiteli, cuiteli! Gava cuitulot! Ara, ar gava cuitula! Zakara, ca i cardic, ara, zakari, genocul, ara. Tak, dar tu arat că m-am dat ce mi pehe bit zmao, aruici. Este un curved ball, ara, ce bi se guzili, am odia gava tamasutra. Izdam tu mai livare. Da vinahe, arada. Arada da vinahe, hedwak aimak. Gawa, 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 sahshi ca ireg burti. Me ormo ce cuti, me gobrebo, amasobashi. Angarishi nolit nolit. Simarte gitkat, moci na ambeges arkonia ise tiragat, 100% iani șansi. Chuen konda erti. O, arkonia oda, eha ekneba zma. Aranairi problema uapshi. Ce barți condes? E hoțebi, uf, gnabri, rac argia. Abați auida, ara, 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 și parciaco, ara. Bape, rana iria, biciu, am tamași. Tot, tot, tot. Caia, caia, țadi, țadi, țadi. Acrogurari, biciu, rogai, x-a spus pe burtel. Arra, arra, bicho, hoci, ia, sudat, ați le-o stă. A, morcea, ramalega, uite, drum, a ghizdetat. Șuenieri, nu pirulita e mic argian, moții de-am de greu, zghit, hai, tara, risi, hai, zlieri, zlieri, moții de-am de greu, e coțe, cam greu, da, minimum, sami tu nu lic ne dodai, hla. Imitorom, arts me oare, hai, zlieri, mă otamașe. Mețați ghetuit, arts normal, mă otamașe, ara, var, normal, normal, urze. Dabal, donis, mă otamașe, var, peși. Ce faci normal uri, da, net n-a gulebat. Kai, me ore taimi, da uai. Gehoetze bira me, ha lamazi, da, na, vatsa teme bi gau atrot. Barcelona, opa. Mhm, aia sa de bilobov kene. Verga hual zma. Ta ket ilio, no, hi esra hod zem kaus, bicho esra hod zem kaus, sheni. Opa. Opa! Bicho, dacă ai FIFA simazerovar, miceuli, am odzrau bebze de asta și am decai că tu li am era. Reinaldum, cargio. Tadi, gehoetsebi! Tadi! Ușă genocul, ești raio. Shaulinis, demonstrii reba! Mandue! Oh, ta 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 ta! Oh, aia s-a rizalian, s-a hipatos a jau, a actuat și a gata ce-am eu, da, bicho. E suicat, da. Rasa asta o ikas, bicho, tips. Oi, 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 e se gorda vart ca e hlak, mi-ar uit start. Halki, ia, bicho, da benzema.
Da is pedria? Ra sasta viqavs, bicho. Qela qavs, mao. Te das gitireb, davai. Moçra. Pi! That's really well controlled. Oh, it's opened up for him. Bicho rana irat. Palestino appear to be happy to let their front players stay up front all the time. Well, it's signaling to the opposition that they're setting themselves up. Vidi. Zetize dori shansi, me gadavebit ora aries. Orizeli. Ho, cara, e vicio ai hai, capitan ame mieci pasisce. Au, rațudia, Mbappe, ra, na, e rizga, achetez, bicho, modeli. Ce, că deja erți și agdeps, tau, uite, e gari, ho, mă, ugeps, o malas, ho? Ce, mi pehebi, ver, mi-e uartuit, bicho. Mandue, mandue, hand. Ara, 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 șeni. Șemeșala, grila, kebi. Magrat gamit ca dat zma, nahe, nahe, șehede, șehede, si parcea ke gi, nahe, nahe zma, nahe, o las pizza. Ara, ara! Handa hodzea. Ati, ati, aiția, aiția, heliu gura ucnio. Era ucnio. Nahe, da, vin de minut, hrabi, ce da arti. Gerasi? Gerasi? Gerasi! Uite. Ești raiho! Cargiho! Go! Mă care mi-a cina, bicho! Quella su pizza war! Picho, picho, picho. Te dau atire. Ai, ca s-o sa s-o dau baikne barot sa wagua. Imena sa s-o dau baikne barot sa wagua. Mi s-de dau atire. Dar și nici ea sa... Ce mi legenda ca si? Yes or not? Opa, opa! Gnabri, rogor vera, zma ega. Oi, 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 oi. Benzo, benzo! Benzo sa shishia, ek dampali. Ar, ar, halki vera. Kai har, isev, da ubruna. Centri. Op, op, chateha, moteha. Ar, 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 ar. Chateha, moteha, arga, motis! Suțota darcea, suțota darcea, megobrebo! Cai, cai, vagorovit, vagorovit! Ar gwechka reba arsa da... Țadi, țadi și... Bici, ai rogor ari isru gai xnanto? O! O! Ara! Ertuti, ertuti, ertuti da amatez, rogor ver gaigde, hotze, bicho. Egari, mouiget.
Minimaluri angarișit magram mogeba mogeba, megobrebo. Șegozlo prometitats, ramagari jarima da ubabanet, bicho. Ramagari, magram nu samsu harot. Verga uitanit. Megobrebo, modi ce uitit. Șemat genlobași. Obiectivul este sulda. Abara machuket. Dat cum am dat pe seriozuli. Hutia ta și GP. Ha? Ha. Nu uita. GG. Ara, nu, Martha. Nu că te sobiske în șeicu, ala mega vrebo este amaș. Hun robis gareșe, Martha Cargia. Ai pasebi momțons, rad sa ak FIFA da konda all twist, gadașle, bizalian magaries. Purti ძალიან მაგრად გადადის და ნუ აი ასე რომ ვთქვა ფეხბურთელების სირბილი აქ არ არის ისე რომ აი Mbappe ხო ნახეთ არ არის აქ ჩეთერი ანუ ზოგადად მე მგონი არც ერთი ფეხბურთელი არის აი როგორც ასეთი ჩეთერი ამ თამაშში და აი კარგია აი Mbappe საერთოდ ვერ ასე რომ ვთქვა ვერ ვიგრძენით რომ Mbappe იყო მოედანზე რა ხო ხვდებით აი ეს არის ძალიან კარგი ანუ ბალანსი არის თამაში ასე რომ ვთქვა და რა ეს არის ძალიან ძალიან მისასალმებელი რაზეც ნუ სამწუხაროდ FIFA-ზე Rasat FIFA-ze berit cu amas. FIFA-ze, FIFA-ში თუ ყავს Mbappe და Messi და ასე შემდეგ, ნუ მეტა ფეხბურთელები დამთავრებულია იქ ამბავი. Მოკლედ, დღესათვის სულ ეს იყო. Იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ დადებითად. Დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ აი ამ გუნდზე, რა შევცვალო, როგორ შევცვალო და ასე შემდეგ. Და მოკლედ, თუ მოგეწონებათ, თუ კარგად წავიდა, თუ რა თქმა უნდა გამოხმაურება ექნება, რა თქმა უნდა, PES-საც გადავიღებ ხოლმე FIFA-სთან ერთად. Როგორც ვიდეოებს, ასევე შემოგთავაზებთ ხოლმე სტრიმებსაც. Pack opening-ებს, დიდი pack opening-ები იგეგმება როგორც FIFA-ში, ასევე ნუ PES-იც თუ მოითხოვთ, PES-საც, რა თქმა უნდა, PES-შიც. Მოკლედ, უღრმესი მადლობა ყველას მეგობრებო, ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. Ნახვამდის. Აბა კარგად.